Kakotrda tu aram realurad Laura Gachava businessman is dghevan delegants khadeba ukve gakhda echvis mizezi dghes samkerolo karkhnisa da saaktsio sazogadoba pirimzis khemtsvonelma tavi gakotrabulad gamoatskhada da kanmarta ro mas koneba da tankha saerto da garaqs saintereso is detali rom Gachava kartu bankis ert-erti qvelaze mskhvili kreditoria Gachavas ganskhadebas echvis im garemoebis gamotsitsvos rom sami dghis tsin biznesmenma saagento kommersanti jurnalistan ambitsiuri biznes gegma daanosa 10 agustos samkerolo karkhnis khemtsvoneli ამბობ და რომ საქსოვი დაზგები შეძენა საპირებდა მან თქვა ისიც რომ ევროპულ ბრენდ მონკლერთან ამისით ხუთწლიანი კონტრაქტიც უკვე გაფორმებული ჰქონდა ბოლოს სამ დღეში გაკეთებული ურთიერთგამომრიცხავი განცხადებების შემდეგ ეკონომიკის ექსპერტები ხელოვნურ გაკოტრებაზე ალაპარაკდნენ ერთი მხრივ გაკოტრება ბევრი ვალდებულებიდან თავის დახსნას გულისხმობს თუ განვითვალისწინებთ და ვიღაცის ძალიან სერიოზულ ზარალს მეორე მხრივ თუ ეს რეალურია და ორგანიზაცია გაკოტრდა მას თავისი სამართლებრივი რომიტყვიან შედეგები უნდა მოყვეს სამ შემთხვევაში ჩვენ ინფორმაცია არ გვყოფთ ის არ ვიცით რეალურად რა სიტუაცია ამ ფირმაში